Kalak Potis municipalitetis Niko Nikolatsis sakhelobis khdomata darbashi kalakisa da misi mimdebare territoriebis ekologiur melioratsiuli problemebis shemapasabeli sametsniero teknikuri jgupis samushao shekhvedra gaimarta. Sakartvelos teknikuri universitetis tsotne mirtskholava sakhelobis tsqalta meurneobis institutis profesorebma Robert Diakonitsem da Yuri Kadariam ჩატარებული კვლევებისა და გაწეული მუშაობის შესახებ ისაუბრეს. სამუშაო ჯგუფი ისეთ საკითხებს სწავლობს, როგორებიცა სანაპირო ზოლის აბრაზიული რეცხვა, ბალიასტომის ტბის ჰიდროდინამიკური რეჟიმის აღდგენა, მდინარე რეგიონის ქალაქის არხის გაწმენდა და შემდგომში მოულაპატრონობა, ახალი ტიპის მოტივტივე ტალღა შემაერთებელი ჰიდროტექნიკური ნაგებობის საპილოტე გამოცდის მიზანშეწონილობა, მდინარე რიონის ჰიდროტექნიკური ნაგებობის მდგომარეობა, გალერიის შესწავლა და სარეაბილიტაციო წინადადებების მომზადება. კომპლექსურად განვიხილეთ ფოთის ეკოლოგიური პრობლემების საკითხი. Რაც მდგომარეობს. ქალაქ ფოთიდან 17 კილომეტრზე არსებული წყალგაყოფი კვანძის ფუნქციონირების შეფასებისა და მისი შემდგომი რეაბილიტაციის საკითხები, ქალაქის არხის გაწმენდის საკითხები, ვისაუბრეთ პალიასტომის პრობლემებზე და ნაპირის დაცვის სამუშაოებზე ზღვის სანაპირო ზოლში. მიღებული იქნა ამ წუთში წინადადებები, რომ შედგეს გეგმა და პრიორიტეტებად გამომდინარე, რომელი საკითხები უნდა გადაწყდეს პირველად აქედან. და ამის შემდეგ მივართავთ მთავრობას, რომ დაეხმაროს ფოთის მუნიციპალიტეტს და საერთოდ მთლიანად ფოთელებს, რომ ვიხსნათ ქალაქ ფოთი ეკოლოგიური პრობლემისაგან. რა სახის დახმარებაზე გაქვს საუბარი? ძირითადად ყველა პრობლემა სხვას დღეს ფინანსური საკითხები ხო ასეა. ფინანსები ჭირდება, არის იმხელა პრობლემები, რომელსაც შეიძლება აი ახლა დღეს მაგალითად მელიორაციის სამართველო, საქართველოს მელიორაციას შეუძლია არხის გაწმენდის თანხა გადაიხადოს, მაგრამ მას არ აქვს იმდენი შესაძლებლობა, რომ პალიასტომის პრობლემები გარეხილოს, ან ზღვის სანაპირო ზოლის გამაგრებს. ჩემი აზრით ასეთი დიდი პრობლემები, როცა ქალაქ ფოთი წარმოადგენს საქართველოს კარიბჭეს, აღმოსავლეთსა და დასავლეთ შორის კავშირს, აქ მარტო ზოგიერთი უწყება კი არა, მთავრობის უნდა ჩაერიოს და მთავრობის დონეზე უნდა ინახოს გამოსავალი და საშუალებები, რათა ჩაერიოს სახელმწიფო, მთავრობა ჩაერიოს და გამოიყოს შესაბამისი თანხები კვების სამუშაოების, შემდეგ საპროექტო სამუშაოების და ბოლოს სამშენებლო სამუშაოების გასახორციელებლად. ტექნიკური ნაწილი, რომელიც ჩვენი ორგანიზაციის მიერ პროექტირდება, არის ფოთის წყალგამტარი მარეგულირებელი კვანძის ავარიული მდგომარეობა, რომელსაც აუცილებლად გადაუდებლად ჭირდება დროული ორნალობა, თორე სამომავლო შედეგამდე მივალთ. ამის შესახებ ჩვენ ოფიციალურად მიმართეთ საქართველოს მელიორაციას შექმნილი სიტუაციის თაობაზე, მაგრამ სანამ დაიწყება მარეგულირებელი კვანძის აღდგენა, მანამ აუცილებელია ჩატარდეს ქალაქის არხის გაწმენდა თავისი გალერეებით, ჯებირებით და სატუმის სადგურებით მოწესრიგება. ეს აუცილებელია, გადაუდებელია, იმიტომ რომ ისე სამუშაოების ჩატარება, აღდგენის სამუშაოების კვანძზე გართულდება. იმიტომ რომ ძირითადი ნაკადი გატარებული უნდა იქნეს ქალაქის შტოს 400 კუბური მეტრი წამში. ეს უზრუნველყოფილი უნდა იყოს, შემდეგ დაიწყება სამუშაოები ქვედავიებში. ეს არის მთავარი. მაგრამ ერთი ხელშემშლელი ფაქტორი არის ის, რომ ყველა ნაგებობა არის სხვადასხვა უწყების და ზოგიერთი საერთო დაურეგისტრირებელი, მაგალითად გალერეები, პატრონი არ აქვს. თუ ეს ყველა ერთ ხელში არ მოიყრის და ის არ აკონტროლებს პროცესებს, ძალიან გართულდება ამ საქმის დაწყება. და ჩვენ დღეს დავაყენეთ საკითხი, რომ მოხდეს სამივე, ზემოთ ჩამოთვლილია სამივე კვანძის ერთი პატრონის ქვეშ მოქცევა და იმან გაუწიოს კონტროლი მის შესრულებას. დღეს საკრებულოს მოწვევით შეიკრიბა ფოთის მელიორაციული პრობლემების სამეცნიერო ტექნიკური სამუშაო ჯგუფი, რომელიც მოწვეული ექსპერტებით, დარგის სპეციალისტებით, მეცნიერებით არის დაკომპლექტებული.
განვიხილეთ ის კომპლექსური საკითხები, პრობლემები, მელიორაციული კუთხითაც არის ჩვენ ქალაქში, როგორც ქალაქში არსებული არხები, სათავსადგურების მუშაობა, ზღვის სანაპირო ზოლის გამაგრების სამუშაოები, ჰიდროტექნიკური ნაგებობა და რიონის არხის გაწმენდის სამუშაოები, იგივე პალიასტომის ჰიდროდინამიკური რეჟიმის აღდგენა, ეს ყველაფერი კომპლექსურად ძალიან კარგად დაგვანახეს ჩვენმა მოწვეულმა ექსპერტებმა და შევიმუშავეთ რაღაც გარკვეული სამოქმედო გეგმა მათთან ერთად, როგორ მიუდგეთ ამ პრობლემებს, დროში გავწერეთ და შემდეგ ეტაპებზეც გვექნება მჭიდრო კომუნიკაცია და ცენტრალურ ხელისუფლებასთან ურთიერთთანამშრომლობით უკვე კონკრეტულ სამუშაო ნაბიჯებს დავგეგმავთ და ვფიქრობ უახლოეს მომავალში დავიწყებთ ამ მიმართულებით ინტენსიურ მუშაობას. აღსანიშნავია, რომ შეხვედრაზე ქალაქის ერთიანი მელიორაციული პროგრამის შემუშავების საკითხზე იმშელეს.